15 წუთზე გამოვედით ტელეკომპანია იმედიდან უბლიანას 5 ნომრიდან და 6 საათზე უნდა ვიყოთ გმირთა მოედანზე. გადატვირთულია მოძრაობა და ნახოთ 6 საათამდე იმედი მაქვს რომ მოვასწრებთ გმირთა მოედანზე მისვლას. მელოდებოდით. კი, როგორც წესი მანქანით მელოდებიან ხოლმე, მაგრამ ესეთი გამოსავალი მაქვს. საცობებს როგორ ავარდო ხოლმე. მანქანით მოვდიოდი, მაგრამ გზაში გამოცვალე ტრანსპორტი. ჩვენ წამოვედით ლუბლიანას 5 ნომრიდან და გზაში დაგჭირდა 45 წუთი, 10 კილომეტრის გავლა. ანუ ეს ნორმალურია, ცოტა ბევრია. ხო, ნუ ძალიან ბევრია. რა დრო უნდა დაგვეხარჯა 10 კილომეტრის გასავლელად, ამის გასაგებად მარტივ ფორმულას ვიყენებთ. ავიღეთ ქალაქის ცენტრალურ ნაწილში მანქანით გადაადგილების მინიმალური სიჩქარე 50 კმ/სთ. 12 წუთი ეს არის რაც დაგჭირდებოდა, თუ არაფერი შეფერხება არ იქნებოდა და ერთი იმდენი ეს არის მაქსიმუმი, ხო, კი. რამდენიც ცუდ შემთხვევაში, ანუ საცობები კი საათში უნდა დაგჭირდეს. ეს არის წესი ჩვენ 10 კილომეტრზე 24 წუთი არის მაქსიმუმი, კი, რაშიც უნდა მოგეხციათ აქამდე. აი ახლა ჩვენ სადაც ვართ. ეს არის ლაგუნავერეს მიმდებარე ტერიტორია. ანუ აქ თითქმის სულ არის ხოლმე საცობი. აი რა პრობლემაა? როგორც კი გამოვცდებით, გვირაბს კვეთა გვიწევს, ანუ მარცხენა ნაკადს უწევს მარჯვნივ გადმოკვეთა, მარჯვენა ნაკადს მარცხნივ. ყველაზე დიდი პრობლემა არის ხოლმე როგორც წესი კვეთები. ანუ ეს იქნება გვერდული კვეთა თუ გზაჯვარედინის კვეთა. ამ შემთხვევაში გვერდული კვეთა გვაქვს და აი აქ თუ პანდუს დავაკვირდებით, ხო, პანდუზე თითოეულა ავტომობილი გადის, ის ვინც გამოაღწია ამ კვეთიდან. ანუ ვინც ვერ გამოაღწია, ეს ეგ საცობს ქმნის. ანუ აი ამ ადგილას საჭირო არის ერთი პატარა ესეთი ფორმის ესტაკადა, როგორც იპოდრომთან გაკეთდა. იგივე შეიძლება აი აქ ერთი ესტაკადის გაკეთება, ერთი ნაკადი, ანუ მარცხენა ნაკადი მარჯვნივ ქვეშ გამოძრება, მარჯვენა ნაკადი მარცხნივ პირდაპირ აი ამ ესტაკადაზე მოხვდება. ამის საშუალება აქ არის. ანუ აღარ მოუწევთ გადაკვეთა ავტომობილს? კი, გადაკვეთა არ მოუწევთ, შესაბამისად გაჩერება არ მოუწევთ, შესაბამისად საცობი არ იქნება. აი ტროტუარზეც ამბობთ? კი, ანუ დავაკვირდეთ აი ამ კონკრეტულ ტროტუარს, აქ ძალიან განიერია ტროტუარი და ფეხით მოსიარულეებისთვის სამყოფზე გაცილებით მეტია. ანუ აქ შეიძლება თავისუფლად დარჩეს 5-6 მეტრიანი სიგანის ტროტუარი, მეორე 5-6 მეტრა გამოიქნას გამოყენებული იმისთვის, რომ გაგანიერდეს ეს ზოლი და სამი ნაკადით ჩავიდეს და უთხეში, სადაც ბენზინი გასამართად გულს მოუწევს ან გვერდზე ჩაწევა, ან შეიძლება საერთოდ გამოსყიდვაც კი იმისთვის, რომ ეს ნაკადი თავიდან ბოლომდე გაიშალოს აქ. ჩვენ შალხიძე ვართ. შემიძლია ვთქვა, რომ ეს ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული მოდელია, ხო, რასაც დავლა ხედავთ. ორი ზოლი მოდის ჩვენი მართულებით, სამი ზოლი მიდის იქეთ. ანუ ამ ადგილას სულ ყოველწყო პრობლემა და საცობი. ზოლების ასე გადანაწილება განკუთვნილია აქ მოძრაობა? კი, 2-2-ზე იყო აქ ზოლები და არ და გზის სიფართე იძლეოდა იმის საშუალებას, რომ 1-11 ყოფილიყო რომელიმე მხარეს. თუმცა იუსტიციის საფთან შუქნიშანთან მაინც არის საცობი. კი, ან შუქნიშანმა ისევ დააბრუნა საცობი. არსებობს ერთი ესეთი მოდელი, აი ძალიან მარტივად აი აქვე ახსნი როგორი მოდელი. გზის საფარს, ხო, ესეთი ფორმა ეძლევა. ანუ აი წარმოიდგინეთ, რომ ეხლა იქ ჩვენ გზა ესე აგვეწია, ანუ შორიდან ასულიყო მანქანა და ჩასულიყო და ფეხით მოსიარულეს შუქნიშანს კი არ ქონოდა, პირდაპირ შეძლებოდა ქვეშ გავლა. ქალაქში საცობების მხრივ კიდევ ერთი პრობლემური ადგილი ვეფხვისა და მოხმის მიმდებარე ტერიტორიაა. ჩვენი შემდეგი გაჩერებაც აქაა. ამ გზას უნდა ქონდეს უწყვეტობა. საერთოდ არ უნდა იყოს შუქნიშანი, არ უნდა ჩერდებოდეს ეს ნაკადი, ეს არ ჩერდებოდეს, ძალიან მარტივი იქნება. ეხლა ეს რომ ამოვთხაროთ, ბეტონის 4-5 დავდოთ და ისევ დავაყაროთ მიწა და ასფალტი დავაგოთ. ანუ ის ნაკადი ეხლა რასაც ხედავთ, რომ მოდის ქვეშ გაძრებოდა და ეს ნაკადი, რომელიც ახლა გაჩერებულია, ყველაზე მნიშვნელოვანი ნაკადი, სულ ივლიდა. ანუ არ ექნებოდა, გადაევლა ხიდის ზემოდან. კი, არ ექნებოდა გაჩერება. ანუ არ გაჩერდებოდა, ნიშნავს, რომ არ ექნებოდა საცობი. საცობებს იწვევს, რაც მეტია გაჩერება, მით მეტია საცობის ალბათობა. ჩვენს დღევანდელ მოგზაურობას თბილისში ბელიაშვილის ქუჩაზე ვასრულებთ. მევლუდ მელაძე გვიხსნის, რომ აქ მოძრაობას ხშირ შემთხვევაში ის აფერხებს, რომ ორი ზოლიდან ერთი პირდაპირ მიდის, ხოლო მეორე მხოლოდ მარცხნივ წამსვლელი ავტომობილებისთვისაა. კეთდება საცობი
და რის გამოკეთდება, ანუ ორივე ზოლი შეიძლებოდა გამოყენებული ყოფილიყო წინიმავალი ავტომობილებისთვის. იმიტომ რომ პრიორიტეტი წინიმავალი ავტომობილებია, ყველა იქეთ მიდის. აქეთ შემოდის, ალბათ ერთი მანქანა შეიძლება არც კი. ყველა მიდის წინ და ნახეთ რა ხდება, ყველა ცდილობს რომ იმ პირველ ზოლში გადაეწყოს. ორივე ზოლი რომ მოძრაობდეს პირდაპირ, კი და მარცხნივ წამოსვლელებისთვის თურამე ის შეფერხდება რა. აქ არის კიდე ერთი რაღაცა საშუალება არის. ანუ ორი ზოლი როგორც მოძრაობდეს პირდაპირ და მარცხენა ერთი დამატებით ზოლი იყოს დასაგროვებლად ავტომობილების, ვისაც უნდა რომ მარცხნივ წავიდეს. აქ ამის საშუალება არის. აქ ხედავთ რომ ძალიან ფართე მონაკვეთია. ერთ-ერთი ხავარ მისესაც საცობები სასახელებენ იმას რომ ძალიან ბევრი ავტომანქანა არის ქალაქში. აი რეალური მიზეზები რომ შევაჯამოთ რა არის ის გამოთ საცობი იქნება თქო. ავტომობილების რიცხვი რა თქმა უნდა იმატებს და ეს ერთ-ერთი მაპროვოცირებელი არის საცობების, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია შევეწინააღმდეგოთ ამ მატებასთან ერთად გზები გავხადოთ ესეთი მოქნილი რომ არც ფეხით მოსევლენ და დაზარალდეს და შეფერხდეს არც ავტომობილი და შესაბამისად გამონაბოლქვიც იყოს რაც შეიძლება მცირე.